Салам, მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მომწანება ჩემს არხზე. დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ ორდინერის ნოემბრის სეილთან დაკავშირებით. ჩარშანაც ჰქონდა იგივე თემაზე ვიდეო და წელს უკვე ტრადიციას ვაგრძელებთ, ასე ქვია. მოკლედ, თუ ახალია თქვენთვის ეს თემა, გეტყვით, რომ DCMs, ანუ ბრენდს, რომელსაც ფირმას, რომელსაც ორდინერი ეკუთვნის, სხვა ბრენდებთან ერთად და DCM-ი უკვე ლორეალს ეკუთვნის რეალურად, მოკლედ, მათ ყოველი წლის ნოემბერში მთელი თვის განმავლობაში აქვთ ყველა პროდუქტზე 23%-იანი ფასდაკლება. ბრენდის მიზანი არის ის, რომ არ აკეთებენ sales Black Friday-ზე, ანუ შავი პარასკევის ფასდაკლება არ აქვთ, რადგან შავი პარასკევის sales-ზე ყველა ყიდულობს ძალიან სწრაფად, გაუვაზრებლად, დაუფიქრებლად. რაღაცას ხედავენ, რომ არის ფასდაკლება და აღარ აკვირდებიან. სჭირდებათ თუ არა საერთოდ ეს პროდუქტი, გამოიყენებენ თუ არა რაიმეში. მათთვის მთავარი არის შეიძინონ რაღაცა, რაზეც არის ფასდაკლება. ორდინერი და DCM ზოგადად ცდილობს, რომ ასე ვთქვა, ამისი საპირისპირო მაგალითი შექმნას. მათ აქვთ მათ ოფიციალურ საიტზე მთელი ნოემბრისთვის განმავლობაში 23%-იანი ფასდაკლება ყველა პროდუქტზე, მაგრამ სამაგიეროდ შავი პარასკევისთვის საიტს აჩერებენ. ანუ შავ პარასკევს არანაირი ფასდაკლება არ აქვთ, რომ მომხმარებელი მიაჩვიონ სწორ nail shoppings. გაფრთხილებენ კიდეც, როგორც კი შედიხართ საიტზე, რომ არ იჩქაროთ, სწორად და კარგად შეერჩიეთ პროდუქტები, 25 პროდუქტზე მეტი შეკვეთის უფლებას არ გაძლევენ ერთ შენაძენზე sales თვეში, ანუ ნოემბერში, რომ არ გადააჭარბოთ, არასწორი შენაძენი არ გააკეთოთ და დარწმუნდეთ, რომ ყველა პროდუქტი, რომელსაც ფასდაკლებაზე ყიდულობთ, ნამდვილად გჭირდებათ და გამოიყენოთ. მოდით მე თქვენთან ერთად ოფიციალურ საიტზე გავაკეთებ ორდინერის შეკვეთას და თან მათ პროდუქტებს ძალიან სწრაფად გადავხედავ თქვენთან ერთად და გეტყვით, რას გირჩევთ, რომ ამ sales-ზე შეიძინოთ და რაზე გირჩევთ, რომ თავი შეიკავოთ, მიუხედავად იმისა, რომ ფასდაკლება. და პირველი არის ნიაცინამიდის 10%-იანი შრატი პლუს 1%-იანი თუთია, 30 მილილიტრიანი და 60 მილილიტრიანი შეფუთვით აქვთ. ძალიან კარგი პროდუქტია, განსაკუთრებით ძალიან კარგი პროდუქტია მათთვის, ვისაც გაწუხებთ ცხიმიანობა, გამონაყარი, იდეალურ გამოსაყენებელია თუ ხშირად გიწევთ პირბადი ციარული. დღესდღეობით ძალიან აქტუალური თემა. ზოგადად ნებისმიერი კანის ტიპისთვის ძალიან კარგი პროდუქტია ნიაცინამიდი. ნიაცინამიდი შეუძლია ყველა მჩართოს თავის მოვლის რუტინაში, რადგან ნიაცინამიდი ზოგადად ეხმარება კანის ბარიერის ფუნქციონირებას, დაცვას და აღდგენას. ძალიან კარგი პროდუქტია. უშუალოდ ორდინერის ნიაცინამიდს რაც შეეხება, გაითვალისწინეთ, რომ თან 1% თუთიაც აქვს შემადგენლობაში. თუთი არის კარგი, ასე ვთქვათ, ანტიანთებითი, ანტიბაქტერიული პროდუქტი, რომელიც გამონაყარზე ძალიან კარგია, ცხიმების კონტროლისთვის ძალიან კარგია. აქედან გამომდინარე, ორდინერის ნიაცინამიდი უშუალოდ განსაკუთრებით მოგეწონებათ, თუ კომბო და ცხიმიანობისკენ მიდრეკილი კანი გაქვთ, ან ძალიან ცხიმიანი კანი გაქვთ. ეს გაითვალისწინეთ, სანამ შეუკვეთავთ ამ პროდუქტს, თორემ ისე ნიაცინამიდი პლუს თუთია არაჩვეულებრივი პროდუქტია და ორდინერის ეს პროდუქტიც ძალიან მიყვარს. შემდეგი სიაში გვაქვს მათი დამატენიანებელი პლუს ჰიალურონის მჟავა. ჩემი მშრალი კანისთვის, მართალი რომ გითხრათ, საკმაოდ მსუბუქი დამატენიანებელი იყო. ესეც ისეთი პროდუქტია, რომელსაც შემიძლია უფრო რეკომენდაცია გავუწიო, თუ ნორმალური კომბო და ცხიმიანობის გერმდრეკილი კანი გაქვთ, ან რაიმე მსუბუქ დამატენიანებელს ეძებთ, მაგალითად ზაფხულის სეზონისთვის, ცხელი სეზონისთვის, ან თქვენი ისეთი ცოტა ძლიერი მზისგან დამცავის ქვეშ რაღაც მსუბუქი დამატენიანებლის გამოყენება მაინც გინდათ, ამ შემთხვევაში ძალიან კარგი პროდუქტია. აი, ასაკოვანი კანისთვის, მშრალი, ძალიან მშრალი ან გამომშრალი კანისთვის და ასეთი კანის ტიპებისთვის ცივ სეზონზე, არ ვიცი, ჩემთვის საკმაოდ მსუბუქი იყო. მე პირადად გამომიყენები ეს პროდუქტი ჩემ სახის კანზე. მე უფრო სქელი და ძლიერ დამატენიანებლები მიყვარს ჩემს კანზე და განსაკუთრებით ცივ სეზონზე. არ შეიცავს ძლიერად ოკლუზიურ ინგრედიენტებს, ანუ ძლიერ ემოლიანტებს, ძლიერ ზეთებს და ასე შემდეგ. ანუ საკმაოდ მსუბუქი. აქედან გამომდინარე, თუნდაც ისეთ გამონაყარზე და ცხიმიან კანზე ძალიან მოგეწონება, ცხელ სეზონზე ძალიან მოგეწონება, შეგიძლიათ უკვე მარაგი შევსოთ. მოკლედ, ასეთი კანის ტიპებისთვის ძალიან კარგი დამატენიანებელია. შემდეგი გვაქვს მათი ჰიალურონის მჟავა 2% და პლუს B5 ვიტამინი. მიყვარს მათი ჰიალურონის მჟავის შრატი, დამიტესტავს კიდეც საკუთარ კანზე. ცოტა ფორმულაციიდან გამომდინარე, ჩემთვის შემდეგ ინქეილისტის ჰიალურონის შრატმა აჯობა.
ფორმულაციას გულისხმობ, მაგრამ ესეც ძალიან ძალიან ინდივიდუალურია. აი, როგორ შეიწოვს კანი, როგორ დაждდება კანზე, ყველა კანის ტიპისთვის ინდივიდუალური იქნება. თუმცა ინგრედიენტებიდან გამომდინარე 2% ჰიალურონი და პლუს B5 ვიტამინი, ანუ პანთენოლი, ორივე ძალიან ძალიან კარგი ინგრედიენტია კანისთვის. თქვენ სამატენიანი ბლამდე, როგორც დილის ისე საღამოს რუტინაში, ექსტრა პლუს 1 ნაბიჯი თუ გინდათ, რომ რაღაც სპეციალური ჰიდრატორი ინგრედიენტები გქონდეთ თქვენს რუტინაში, თქვენს დამატენიანი ბლამდე. შემდეგი გვაქვს მათი სქვალენეს გამწმენდი. ესაა სქვალენეს ზეთის ბაზაზე დამზადებული ეს ზეთოვან ბალმოვანი გამწმენდი, ასე ვთქვათ, ნუ სხვადასხვა თხელი ზეთი არ არის და არც ძალიან ძალიან სქელი ბალმი არაა. ნებისმიერ კანის ტიპისთვის შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც პირველი ნაბიჯი, ანუ როგორც მაკიაჟის მოსაშორებელი საშუალება. თან საკმაოდ ბიუჯეტურია, აქვთ 50-იანი და 150 მილილიტრიანი შეფუთვებით. აი, ფასდაკლებაზე ხა 5.5 ევრო გამოდის 50 მილილიტრიანი შეფუთვა და საკმაოდ მცირე რაოდენობა გჭირდებათ, რომ თუნდაც მთელ სახეზე პლუს თვალი მაკიაჟი ჩამოგაშოროთ. თუ გინდათ, რომ ახლა გადახვიდეთ ზეთებზე და ბალმებზე და ზოგადად დატესტოთ, როგორია ზეთი და ბალმი, არაჩვეულებრივი დასაწყისია სქვალენეს ეს გამწმენდი. არ ძალიან ძვირი არ ღირს და რეალურად კარგად დატესტავთ, საერთოდ არის თუ არა თქვენთვის ეს ზეთები და ბალმები და გინდათ თუ არა შემდეგ უფრო მეტი თანხის ინვესტირება გააკეთოთ მსგავს პროდუქტში. შემდეგი გვაქვს მათი ბახეს შრადი, ეს აიცით პეპტიდების კომპლექსი. აიცით, რომ სხვა ვერსიებიც აქვს ორდინერის მათი პეპტიდების შრატების. თუ აი ჰიალურონის შრატის შემდეგი ნაბიჯი გინდათ დამატენიანებელი, ის კიდევ უფრო ძლიერი ეფექტით. ბაფეს შრატი არის ძალიან ძალიან კარგი არჩევანი და განსაკუთრებით ახლა ცივ სეზონზე, განსაკუთრებით მშრალი, სიმშრალისგან მიდრეკილი და გამომშრალი კანისთვის ძალიან ძალიან კარგი არჩევანია. ოდნავ კიდევ უფრო სქელია ვიდრე ჰიალურონის შრატი და კიდევ უფრო ძლიერი დამატენიანებელი ეფექტი აქვს ზოგადად პეპტიდებს ვიდრე ჰიალურონი. შემდეგ გვაქვს მათი პილინგი, ესა AHA 30% და BHA 2%, წითელი პილინგი, ყველაზე ცნობილი პროდუქტია, მე მგონი, ორდინერის ხაზიდან. ეს არის პილინგის საშუალება მათთვის, ვინც ერკვევა პილინგში, ვინც იცის, როგორ უნდა გაიკეთოს სახში პილინგი, და არა იმათთვის, ვინც ეხლა დაიწყო ზოგადად თავის მოვლის რუტინის ამბებში გარკვევა. ასეთი პროდუქტით არიწებთ, მაგრამ არის ძალიან ძლიერი პილინგი. თუმცა თანხის ინვესტირება ნამდვილად ღირს. ეფექტური პროდუქტია, შედეგს ნამდვილად დაინახავ. უბრალოდ ამ პროდუქტით ძალიან ძალიან აჭარბებენ, ძალიან ხშირად, ძალიან არასწორად იყენებენ ხოლმე TikTok-ის 15 წამიანი ვიდეოებით. როგორ შეიძლება პროდუქტი აღწერო და ვიღაცას ურჩიო 15 წამის განმავლობაში? ეს აი TikTok-ის ადგილი არაა, სადაც რაღაც პროდუქტი შეიძლება არჩიოთ თქვენ თავის მოვლის რუტინისთვის, დამიჯერეთ. მოკლედ, ძალიან კარგი პროდუქტია, უბრალოდ უნდა იყოთ ძალიან ფრთხილად, თუმცა თანხის ინვესტირება ნამდვილად ღირს. შემდეგია მათი გლიკოლის 7%-იანი ტონერი. იცით, მე ძალიან მიყვარს გლიკოლი, ძალიან მიყვარს AHA, მე თვითონაც ამონებს გავაკეთებ ამ პროდუქტში თანხის ინვესტირებას მათ სეილზე. ფიქრობ, ახლა ზამთრის სეზონისთვის განსაკუთრებით ძალიან კარგი არჩევანია გლიკოლი. ზედმეტი ცხიმიანობა აღარ გაწუხებ ზამთრის სეზონზე და შეიძლება BHA მაინდამაინც თქვენი პირველი არჩევანი აღარ იყოს ცივი სეზონისთვის. გლიკოლი ძალიან ძალიან კარგი არჩევანია ფერზე, ტონზე, ტექსტურაზე, ძალიან კარგად მოქმედებს და ძალიან კარგად აკეთებს აქერცვალს. შემდეგი პროდუქტი, რომელშიც თანხის ინვესტირება ნამდვილად ღირს ამ სეილზე, სამათი ბაფე პლუს 1%-ის პილენძის პეპტიდები. ესეც პეპტიდების ძალიან ძალიან კარგი კომპლექსია. აი, პლუს ერთი ნაბიჯი, რაც რეალურად ის ბაფია, რომელზეც ვისაუბრეთ, კიდევ უფრო გაუმჯობესებული ვერსია და კიდევ უფრო კარგი კომბინაცია, როცა პეპტიდებს ეხება საქმე. დაიწყეთ უფრო ბიუჯეტური ვერსიით, მაგრამ თუ კიდევ უფრო რაღაც უკეთესის დატესტვა გინდათ, თუ რაღაც უფრო უკეთესში გინდათ თანხის ინვესტირება, ამ შემთხვევაში ეს სპილენძის პეპტიდები მართლა ძალიან კარგი არჩევანია. შემდეგი პროდუქტი, რომელიც შემიძლია გირჩიოთ და გითხრათ, რომ ღირს თანხის ინვესტირება, ესაა მათი კოფეინის შრატი, 5%-იანი კოფეინის ხსნარი პლუს EGCG. ეს EGCG არის წვანე ჩაის ექსტრაქტი. ესა ძალიან ძალიან კარგი ინგრედიენტი, რომელსაც ამ პროდუქტში ნაკლებად აქცევენ ყურადღებას, ყველა 5%-იან კოფეინს უყურებს. ამას ერთად რეკომენდაციას უწევენ თვალებს გარშემო, შეშუპებისთვის და შავი წრეებისთვის.
შავ წრეებს, ეხა კოფეინი ვერ გაგიქროთ, არ გვინდა ეხა ილუზიის შექმნა, თუმცა შეშუპების ჩაცხრობას ნამდვილად მიეხმარება და კანის ერთიან ფერში მოყვანასაც დაეხმარება. ამიტომ გირჩევთ, რომ თელ სახეზე გამოიყენოთ და არა მხოლოდ თვალების გარშემო. არ ვიცი თვითონ მაინდამაინც მხოლოდ თვალების გარშემო რატო უწევენ რეკომენდაციას ამ პროდუქტს, ჩემთვისაც აუცილებლად შევუკვეთავ ამ სეილზე. ეს არის ორდინერიდან ერთ-ერთი ის შრატი, რომელშიც ნებისმიერ დროს ღირს თანხის ინვესტირება. ძალიან კარგი არჩევანი. რა, მოდით მათ ზეთებზე ყველაზე ცალცალკე არ გესაუბრებით. შემიძლია გითხრათ, რომ ეს მათი 100%-იანი ზეთები ძალიან კარგი არჩევანია. განსაკუთრებით მიყვარს ველური ვარდის, ანუ ასკილის ზეთი და ახლა რომელსაც ჩემთვის შევუკვეთავ, არის სქვალენეს ზეთი. თუ გინდათ რომ ზეთში თანხის ინვესტირება გააკეთოთ, ნებისმიერი აერჩიეთ ორდინერის ხაზი. რა შეეხება მათ გრანაქტიურ რეტინოიდებს, არ დაგავიწყდეთ, რომ თუ აწერია 2%, რეალური რეტინოლი ჩამოდის 0.2%-ზე, ანუ აქტიური ფორმა რეტინოლის, თუ აწერია 5%, როცა გრანაქტიურ რეტინოლზე ვსაუბრობთ, რეალურად ჩამოდიოდ 0.5% აქტიურ ფორმის რეტინოლზე. ეს გაითვალისწინეთ აუცილებლად და დამწყებთათვის კარგი არჩევანია, თუ უკვე მათ რეალურ რეტინოლებს იყენებთ სქვალენეში, რომელიც აქვთ. შემდეგ გრანაქტიურზე გადასვლას არ გირჩევთ. მიუხედავად იმისა, რომ კარგი კვლევებია გრანაქტიურ რეტინოლზე, რეტინოიდების ოჯახის ყველაზე ახალი წევრია, საკმაოდ იმედმომცემია და ასე შემდეგ, ჩემთვის მაინც ძალიან მსუბუქია. ამ შემთხვევაში თუნდაც სეილზე არ გააკეთოთ ამ პროდუქტებში თანხის ინვესტირება, შეიძინეთ თუ ახლა გინდათ რეტინოლი დაიწყოთ. ძალიან კარგი არჩევანია, რომ დატესტოთ და ჩართოთ რეტინოლი თქვენს თავის მოვლის რუტინაში და თქვენი კანი მიიღოთ. პროდუქტი, რომელშიც თანხის ინვესტირებას გირჩევთ, არის ალფა არბუტინი 2% და პლუს ჰიალურონის მჟავა. იმ შემთხვევაში, თუ სახისკანზე გაწუხებთ მელაზმა, ლაქები, ალფა არბუტინი ნამდვილად არის პირველ სამეულში, როდესაც მელაზმის და ლაქების მკურნალობას ეხება საქმე. ამიტომ უბრალოდ სახის ტონის ერთიანობაში მოსაყვანად, არა, ამისთვის ნიაცინამიდი საკმარისია. თუ რეალური ლაქების პრობლემა გაქვთ სახისკანზე, ამ შემთხვევაში ალფა არბუტინი თქვენი საუკეთესო მეგობარია. ზამთრის სეზონისთვის ახლა კიდევ რაშიც გირჩევთ თანხის ინვესტირებას, ეს ამათი ამინოაციდები და პლუს B5 ვიტამინი, მე მაქვს უკვე ეს შრატი ვიყენებ და ძალიან მომწონს. ძალიან სასიამოვნო ტექსტურა აქვს, ძალიან სასიამოვნო ჩდება სახისკანზე, ძალიან კარგი დამატენიანებელი ეფექტი აქვს სახისკანისთვის. როგორც დილის, ისე საღამოს რუტინაში თავისუფლად შეგიძლიათ გამოიყენოთ და თქვენს დამატენიანებლამდე, დამატენიანებლის ქვეშ ქმნის ძალიან სასიამოვნო ეფექტს, ძალიან სასიამოვნო დამატენიანებელ ეფექტს. განსაკუთრებით მშრალი და სიმშრალისკენ მიდრეკილი კანისთვის ახლა ზამთრის სეზონზე არაჩვეულებრივია. ისეთ რა, როცა კანზე ისმევ, შემდეგ ოდნავ ზეთოვანი ხდება. ოდნავ, თავიდან ძალიან თხელია, წყალი გეგონება. სახეზე რო ისმევ და ოდნავ თბება, შემდეგ ოდნავ ზეთოვანი ხდება. ამიტომ არ ვიცი, შეიძლება ისეთ ცხიმიან კანზე თუნდაც ზამთარშიც არ მოგეწონოთ, ამიტომ თუ ცხიმიანი კანი გაქვთ, მაინდამაინც არ გირჩევთ ჰიალურონი აიღეთ ცხიმიანი კანისთვის, ამას უფრო მშრალი კანისთვის გირჩევთ. რაშიც აუცილებლად უნდა გააკეთოთ თანხის ინვესტირება, ეს ამათი აზელეინის მჟავა. 10%-იანი აზელეინის მჟავა, 30 მილილიტრიან და 100 მილილიტრიანი შეფუთვებით აქვთ. ძვირი სადაც აღეს, მაგრამ ამ სეილზე ხო საერთოდ სადღაც 5 ევრომდე ჩამოდის 30 მილილიტრიანი შეფუთვა. აზელეინის მჟავა არის ყველასთვის ძალიან კარგი, მე მგონი. მაგრამ ორდინერის აზელენის მჟავას როცა ეხება საქმე, ასე ვთქვათ, საკმაოდ ცუდ მატ ეფექტს ქმნის სახისკანზე. ამიტომ განსაკუთრებით თუ გამონაყარი გაქვს, გამონაყარზე აზელენი არაჩვეულებრივი ინგრედიენტია და თუ ცხიმიანობა გაწუხებთ ზოგადად სახისკანზე, ამ შემთხვევაშიც არაჩვეულებრივი პროდუქტია, ამიტომ აი ამ მატ ეფექტს ქმნის და განსაკუთრებით დილის რუტინისთვის, განსაკუთრებით თუ მაგალითად მაკიაჟს იყენებთ, აი თქვენი პრაიმერის ფუნქციას კი თავისუფლად შეიძლება შეასრულოს მათმა აზელენის შრატმა. ეს იმას ანიშნავს, რომ შრალ კანზე არ შეიძინოთ და არ გამოიყენოთ, მაგრამ შეიძლება ტექსტურა არ მოგეწონოთ. რაშიც ალბათ კიდევ ნამდვილად ღირს თანხის ინვესტირება, ესაა მათი სალიცილის მჟავის ნიღაბი. განსაკუთრებით თუ ეს შავი წერტილები გაწუხებთ ლოყებზე და ცხვირის გარშემო, მთელ სახეზე ნუ წაისმევთ. საკმარისია იმ ადგილზე გამოყენება, სადაც რეალურად პრობლემა გაქვს, სადაც რეალურად შავი წერტილები გაწუხებთ. რეალურად 12 ევრო ღირს და ამ ფასდაკლებას სადღაც 9 ევრომდე ჩამოდის, ამიტომ
ნამდვილად გირჩევთ, რომ აი ამ სეილზე თუ თქვენი კანეს ტიპისთვის არის ეს პროდუქტი და გჭირდებათ, იმიტომ რომ ფასდაკლება არ შეიძინოთ. ძალიან კარგი არჩევანია ამ პროდუქტში ნამდვილად ღირს თანხის ინვესტირება. მათ რეტინოლებში გირჩევთ თანხის ინვესტირებას, რომელიც აი სქვალენეში აქვთ. მე ხა 1%-იან რეტინოლს ვიყენებ სქვალენეში, ორდინერის და აი ზეთოვანი ტექსტურა ჩემს შრალი კანესთვის და ამ სამთრის სეზონისთვის. ძალიან ძალიან მომწონს. ძალიან ძალიან სასიამოვნო გამოსაყენებელია მშრალ კანზე. ო, აი ეს შრატი ამას მე ჩემთვისაც აუცილებლად შევუკვეთავ. რესვერატროლი 3% და ფარულიკის მჟავის 3%-იანი შრატი. ფოლის მჟავის ფარულიკი არ არის. 3%-იანი ფოლის მჟავის შრატი, თან ამ ორი პროდუქტის კომბინაცია, ანტიოქსიდანტი, რესვერატროლი არაჩვეულებრივი ანტიოქსიდანტია და ფოლის მჟავა ამ ლაქებზე არაჩვეულებრივად მოქმედებს. ორივეს ერთად კომბინაცია ხომ კიდევ უფრო ძლიერ ხდის ამ შრატს. აი ეს ისეთი შრატია, კანის ტიპს დიდად მნიშვნელობა არ აქვს, თუ ეს ოდნავ კანის ტონი და ფერი. აი ალფა არბუტინი, ეს ალფა არბუტინი სამკურნალო პროდუქტია, როცა ლაქებს ეხება საქმე. თუ ასეთი ძლიერი ლაქები არა გაქვთ სახისკანზე, მაგრამ პრევენცია გინდათ და ზოგადად ტონი, ფერი, ანტიოქსიდანტი, მეორე ადგილზე იქნება აი ეს შრატი. არა ჩვეულებრივია, ძალიან ძალიან მომწონს ეს. რაც შეეხება მათ SPF-ს, გაჩვენეთ კიდეც, აქაც მაქვს SPF 30 მინერალური. ფასი არაჩვეულებრივია, ჯერ ისედაც 10 ევროზე ქვემოთ არის, ხა ფასდაკლებაზე ხომ საერთოდ 7 ევრომდე ჩამოდის, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ ჯერთი ძალიან ძალიან სქელია და მერე მეორე თეთრ ყვალს ტოვებს, საკმაოდ ძლიერ თეთრ ყვალს ტოვებს. გაითვალისწინეთ. თუმცა ნახეთ, იოლად შეიწოვა სახისკან, ანუ გაწოვის პრობლემა არ აქვს, განსაკუთრებით თუ მშრალი კანი გაქვთ, მაგრამ არ მგონია რომ კომბო ან ცხიმიან კანზე მოგეწონოთ. თან იმაზე იფიქრეთ, რომ შემდეგ თეთრი კვალის დაფარვა მოგიწევთ ან VEGREEN-ით, ან CC-კრემით, ან ოდნავ SPF-ით ტონით, ან რაღაც მსგავს. რაც შეეხება მათი C-ვიტამინების ხაზს და არჩევანს, ძალიან ძალიან დიდი არჩევანი აქვთ. როცა ლაქებს ეხება საქმე, ამ შემთხვევაში თუ გინდათ შრატი, მათი ასკორბინი 8% და ალფა არბუტინი 2% არაჩვეულებრივი კომბინაციაა დილის რუტინისთვის. ასკორბინის მჟავა ხომ არაჩვეულებრივი და ალფა არბუტინი, როგორც გითხარით, პირველია, როცა ლაქებს ეხება საქმე, არაჩვეულებრივი, საკმაოდ ძლიერი კომბინაციაა. თუ ოდნა უფრო ისეთი ანტიოქსიდანტი ამ დანიშნულებით ეძებ C-ვიტამინს და უფრო კიდევ უფრო სტაბილური ფორმით, ალბათ ასკორბილ თეთრაიზოფალმიტეით 8%-იანი და პლუს F-ვიტამინი, საკმაოდ მაღალი პროცენტული მარჩენებელია გაითვალისწინეთ, თუმცა ცხიმების მოყვარული C-ვიტამინია და შემძლეგითრათ, რომ თუ ძლიერ C-ვიტამინზე საუბრობთ, ერთ-ერთი საუკეთესოა ორდინერის ხაზიდან. ფაზეც ეტყობა, ოდნავ უფრო ძვირია ვიდრე მათი დანარჩენი C-ვიტამინები. ამაში ღირს თანხის ინვესტირება. მათი ნუშის მჟავა მიყვარს კიდევ ძალიან. რძე მჟავაც ძალიან კარგი აქვთ, მაგრამ აი ტექსტურა მათი ნუშის მჟავის მიყვარს ძალიან, თუ მშრალი კანი გაქვთ. რაღაც მსუბუქ ამქერცლავ ინგრედიენტს ეძებთ. ძალიან მომწონს, ძალიან ძალიან სასიამოვნო გამოსაყენებელია მათი 10%-იანი ნუშის მჟავის შრატი და თან ამ ფასდაკლებაზე ხო ძალიან ძალიან ბიუჯეტური გამოდის. ო, აი კიდევ ერთი ძალიან ძალიან კარგი შრატი ორდინერის ხაზიდან, ამას ჩემთვისაც აუცილებლად შევუკვეთავ, ეს EUK 134 0.1%-იანი შემცველობით. მერთო რა საშინელი სახელი აქვს, ამ შრატი თვითონ კარგია. ძალიან კარგი ანტიოქსიდანტია. და სტრესულ გარემოში, ეს დაბინძურებულ დიდ ქალაქში თუ ცხოვრობთ, თბილისში თუ ცხოვრობთ, ეს უნდა გედოთ ჩანთაში. კარგი ანტიოქსიდანტი შრატია, რომელსაც ძალიან სასიამოვნო ფორმულაცია აქვს, ანუ ტექსტურა ძალიან სასიამოვნოა. ჩემთვისაც აუცილებლად უნდა შევუკვეთო და მოიწყდა რამდენად მომწონს ეს შრატი. აი Q10 ხომ ვიცით რამდენად მიყვარს. აი Q10-ის გვერდით დავაყენებდი ამ შრატს. იცით ეს რას ნიშნავს? უფ, შეიძლება თანხის ინვესტირებას არ გავაკეთებდი არ მაგალითად მათი სილიკონის პრაიმერი. არ მიყვარს სილიკონის პრაიმერები, მაინც და თან ახლა ონლაინ არ შევუკვეთავდი. თუ მაღაზიაში არ მივედი და მე თვითონ ხელზე არ დავტესტე როგორია პრაიმერის ასე შეძენის იდეა, არ მომწონს, არ ვიცი. ყოველთვის ინდივიდუალური იქნება, მაგრამ აი ამ სეილზე ახლა პრაიმერში ფულს ნამდვილად არ გადავიხდირი. აი ამიტომაა კარგი თელი თუ რომ გზელდება ეს სეილი, რომ დაფიქრეთ ნამდვილად გინდა თუ არა ამ პროდუქტში თანხის ინვესტირება. აქ ახლა მათი ტონალურებიც ამომიგდო, მაგრამ თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე ტონალურს ონლაინ არ ყიდულობ.
თუ ტონალური უკვე არ გამომიყენებია სახეს განზე და ზუსტად არ ვიცი რო ფერი დაჭდება, ონლაინ ტონალურის შეძენას არ გირჩევთ არც ფასდაკლებაზე. რა აზრი აქვს? თუ ზუსტად არ ისეთ რომ თქვენი ფერი მოგივა, რომელ C ვიტამინშიც არ გირჩევთ თანხის ინვესტირებას, ესა მათი 30%-იანი C ვიტამინი სილიკონში. სილიკონი და C ვიტამინი მათთვის არის სტაბილურობის გარანტი, C ვიტამინისთვის სილიკონი, მაგრამ ჩემთვის C ვიტამინს ისე და ძალიან უჭერს სახის განში შეღწევა და სილიკონი, რომელსაც ძალიან დიდი მოლეკულა აქვს და სახეზე ზის და ვერ აღწევს სახის განში, არ მგონია რომ C ვიტამინს კანში ღრმად შეღწევაში დაეხმაროს და ეფექტური გახადოს. სტაბილურობა გასაგებია, მაგრამ თუ ეფექტური არ იქნა პროდუქტი, ეს სტაბილურობა ვერაფერში ვერ გამომადგება. ამიტომ მათი სილიკონიანი C ვიტამინების ფანი არა ვარ. და რაშიც ნამდვილად არ გირჩევთ თანხის ინვესტირებას, ესაა მათი 100%-იანი ასკორბინის მჟავის პუდრი. თვითონ რომ უნდა აურიო რაღაც შრატებში და შენ თვითონ უნდა დაამზადო და უნდა დაარწყო რომ ზუსტი რაოდენობა აიღო და რატო? ამ პუდრებზე საუბრობთ. პროდუქტი რომშიც კიდევ არ გირჩევთ არანაირად თანხის ინვესტირებას, ეს არის მათი 100%-იანი ნიაცინამიდის პუდრი. ნიაცინამიდი არის ყველაზე სტაბილური ინგრედიენტი, მე მგონი, როდესაც კოსმეტიკაზე ვსაუბრობთ და 5%-იანი ნიაცინამიდი უკვე არის ეფექტური. 5%-იანი. მათი იდეა არის ის, რომ სტაბილური არის ასე ნიაცინამიდი. ნიაცინამიდი ისედაც სტაბილურია შრატის ფორმითაც. ნამდვილად არ გირჩევთ მათ ამ პუდრებში თანხის ინვესტირებას. მათ შორის არც სეილზე. აი ძალიან კარგი რომ ეს არ უნდა შევარდე მაღაზიაში და ნახევარი საათი არ გრძელდება ფასდაკლება. დაჭდები 7.5 წინ გაქვს და ზუსტად დაარჩევ რა ღირს შეიძინო და რა არა. შეიძლება კიდე არღეს თანხის ინვესტირება, ესა მათი SPF 15. მინერალური მზისგან დამცავი, ძალიან დაბალი SPF 15. სერ დარმესმის რატო აქვს ეს SPF 15? ამის აზრს მართლა ვერ ხვდები. ჯერ ხო ისაც თეთრ ყავს ტოვებს, ანუ მინერალური SPF-ის თეთრი ყვალი შეიძლება აიტანო, იმიტომ რომ აი ლაქები მაქვს და ძალიან მზეზე მომიწია ყოფნა, ძალიან მნიშვნელოვანი, აი მინერალური მინდა რომ იყოს და აი ეს მაქსიმალური დაცვა მჭირდება აუცილებლად, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემ. ამიტომ შეიძლება ეს 30 SPF 30 შეიძინო და თეთრ ყვალის დაფარვაზე რაღაცნაირად იზრუნო. ამაში თანხის ინვესტირება რატო უნდა გავაკეთო და ამისი თეთრი კვალი რატო უნდა ავიტანო სახეზე, როცა ვიცი რომ SPF 15 რა ნახევარ საათიანი დაცვა? ჩვენ ხომ ვიცით ახლა გულწრფელად ვთქვათ რა რაოდენობის SPF-ს ვისმევთ სახეზე და მე გადატარებაში რამდენად ბეჯითები ვართ. ამ SPF 15-დან ჩამოვალთ რამდენზე? SPF 7-ზე? მე მგონი ეს იყო, მე მგონი ყველა ძირითად პროდუქტზე გესაუბრეთ და ყველა ის პროდუქტი ვახსენე, რომელიც გაგვახსენდება ხოლმე, როცა ორდინერიზე საუბრობ. იმედი მაქვს, რომ დაგეხმარებათ ეს ვიდეო, რომ სწორი შენაძენი გააკეთოთ სეილის განმავლობაში. როგორც ვიცი, ოფიციალური საიტიდანაც აქვთ გზავნილები საქართველოს მიმართულებით. აქ გერმანიაში დაახლოებით 4-5 დღეში უკვე აქ არის ხოლმე, ყველაზე გვიან. ახლა შეიძლება რადგან სეილის თვე არის და დიდი რაოდენობის შეკვეთები ექნებათ, ცოტა დააგვიანდეს, გაითვალისწინეთ. 25 ევრო და პლუსი უფასო გზავნილი აქვთ. საქართველოსკენ როგორ იქნება, არ ვიცი, მაგრამ იცით რა, იმ შემთხვევაშიც თუ ფასიანი იქნება გზავნილი, რეალურად ეს 23%-იანი ფასდაკლება ამ გზავნილის ხარჯებს და კიდევ ერთხელ აუცილებლად უნდა გავიმეორო, რამდენად მომწონს ეს თელს თვეზე გადანაწილებული ფასდაკლების იდეა და არა მხოლოდ ერთი დღე, როცა ერთმანეთს ახტება ხოლმე თავზე ხალხი და თავი რაღაც დაინახონ და ხელი დააავლონ და სახლში წაიღონ, შეიძლება არც მათი ზომა იყოს, არც ფერი მოსწონდეთ, აღარც ჩაიცვან ან გამოიყენონ სახეზე წაისვანონ ეს, მაგრამ სეილზე შეიძლება. ანდა გავწყვეთ ვიდეოს და ლაიქება, რომ თქვენს პლეილისტში შეინახოთ იმ შემთხვევისთვის, თუ მოგვიანებით გადაწყვეტ შოპინგს და რომელიმე პროდუქტზე რჩევა დაგჭირდებათ, რომ ძალიან იოლად იპოვოთ შემდეგ ეს ვიდეო თქვენს პირად პლეილისტში. დღევანდელი ვიდეოსთვის კიდევ სულ ეს იყო. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით და გნახავთ ჩემს შემდეგ ვიდეოში. Ciao!